უსუსურები და უგუნურები მათ გადაწყვეტილებას ელიან. შეხედეთ ამ სიბნელეში რამდენი ტანჯვა და ტკივილია. რამხელა სიცარიელე. მათი მშობლები ფიქრობდნენ, რომ ყველაფერი შემთხვევით გაჩნდა, ყველაფერი ნებად დართულია. და-ძმა ცოლ-ქმარი. ეს ქალბატონი მეძავი არ გეგონოთ, ბავშვობიდან მოყოლებული ყოველ კვირას ესწრება მესას. ის სწორედ ამ აფიშის წყალობით შეიძინა ერთმა ძალიან მდიდარმა კაცმა, რომელიც შემდგომ შვილებმა მოკლეს. ორივე კომპოზიტორია. მათი დედა, მძიმე ავადმყოფი. შეხედეთ როგორ კარგად გამოიყურება. ესენი ძმები. მათი დანაშაული იმაში მდგომარეობს, რომ მშობლების გზას მიყვნენ. გონივრულია, რომ დავეთანხმოთ. თუმცა რადგანაც მდგომარეობა დროში ძალიან გაიწელა, ეს იმას ნიშნავს, რომ მალე ყველაფერი გამოიცვლება. დიადი წიგნი არასდროს ცდება. პროექტის სპონსორია საქართველოს ტელეკომი.